Ხედან საბავშვო ბაღებში ახალი სასწავლო წელი დაიწყო. აღმზრდელობითი პროცესი შეფერხებით განახლდა ბათუმის 24 საბავშვო ბაღში. აქ აქცია მშობლებმა გამართეს, რომლებმაც თავიანთი შვილების ბაღში მიყვანა ვერ შეძლეს. პროტესტის ნიშნად ისინი შენობაში ბაღის ხელმძღვანელობას მშობლებსა და ბავშვებს არ უშვებდნენ. მშობლების ნაწილი აცხადებდა, რომ შვილი საბავშვო ბაღში მიყვანეს ორი წელია, იმიტომ ვერ ახერხებს, რომ ადგილები მეზობელ დასახლებებში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ოჯახის შვილებით კომპლექტდება. ისინი ასევე აღნიშნავენ, რომ რეგისტრაციის გავლის მიუხედავად ბავშვების ნაწილი მაინც რეზერვ ში აღმოჩნდა. გაწმილებულ მშობლებს ბაღის გამგე საბავშვო ბაღების გაერთიანებაში ამისამართებდა. ადგილზე სამართალდამცავები, გაერთიანების ხელმძღვანელობა და მერიის წარმომადგენლებიც მივიდნენ. ნუთო ამხელა დასახლებაში ერთი ბაღი არ ეკუთვნის ამ მოსახლეობას. მე ბავშვი სახლში უნდა დავტოვო და კილომეტრებიდან უნდა მოიყვანოს სხვამდე. Unda miigos bavshu. Minda rom chemi bavshma miigos stavla ganatleba normalurat. Kho izakhis mtavroba rom bavshu ganatlebuli unda iqoso. Rato imizezebs qelapers ukukhma, rato aketeb. Ambobe sotsialurat dautsveli sheivso kho. Va interesebs romeli regionebidan movida es sotsialurat dautsveli bavshvebi. Amezoshi gazdil bavsh. 4 bavshi qave mikhdebuli amkhela tskhraenebidan da rakhnes chvelma bavshvema. Raudenoba main sabavsho bagebis ar qopnis da imito gitkharit metken momdevno tsels kide sami sabavsho bag გვაქვს, ასევე კერძო საინვესტიციო პროექტებიც გვაქვს. თქვა შეიძლება გაშენდეს საბავშვო ბაღები, რომლებშიც ფაქტობრივად სახელმწიფო წილობრივ მონაწილეობას არ მიიღებს და განხორციელდება ესეთი პროექტები. ვეცდებით დავარეგულიროთ ეს მდგომარეობა.